ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი გახლავთ კოტე ფორჩხიძე, უსაფრთხოების საკითხებში ექსპერტი. ბატონო კოტე, დიდი მადლობა, რომ მონახეთ დრო და მოგზანდით ჩვენთან და როგორი თემა მინდა შემოგთავაზოთ დღეს. ეს მსოფლიო, თუმცა იყო იმედი, რომ ცოტა დაალაგდებოდა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ უფრო აირია. იმ დონემდეც კი, რომ აი ამ ევროპის შუაგულში დასავლეთისა და რუსეთის დაპირისპირებას, რუსეთ-უკრაინის ომის სახით მოყვა ის, რომ რუსულმა დრონებმა და შემდეგ უკვე ავიაგამანადგურებლებმაც დაიწყეს დარღვევა საჰაერო სივრცის ნატოს წევრი ქვეყნებისა. ჯერჯერობით ეს არ არის მსხვილი კალიბრის წევრები, ნატოს წევრი ქვეყნები, მათიცა, ეს არის თქვათ პოლონეთი, თუმცა არ არის პოლონეთი ხელწამოსაკრავი, ბალტიისპირეთი, ახლა ნიდერლანდებშიც შეფრინდნენ რუსულ ბატონო რუმინეთში, მანამდე რუმინეთში, ვიდრე ნიდერლანდებში შეფრინდნენ და ამას უფრო რაღაცა გამოწვევის თუ დემონსტრაციული ხასიათი აქვს ჩემი აზრით, თუმცა არსებობს ეს მოსაზრება, პირველად ეს კოტრიტერმა თქვა, როგორც მე მოვისმინე, შემდეგ დუგლას მაგრეგორმაც გაიმეორა, რომ დრონების ამბავი, ალბათ ავიაგამანადგურებლებს ეს არ ეხება, მაგრამ დრონების შემთხვევაში შესაძლებელი არის ტექნიკურად გადამისამართება დრონების და შეიძლება ეს გააკეთესო უკრაინის შერეღებული ძალების შესაბამისმა ჯგუფებმაო, არ ვიცი, ეხლა ნამდვილად ასე არის თუ არა, მაგრამ ავიაგამანადგურებლებს ნამდვილად ვერ გადაამისამართებდნენ. მე მგონი, დიახ. შენ ასევე მოვისმინეთ მაკრონის მიერ ნათქვამი, რომ ისინი დაიცავენ ნატოს საჰაერო სივრცეს, მაგრამ რუსულ სამხედრო თვითმფრინავებს არ ჩამოაგდებენ და ამის პარალელურად ასევე ყურადღებას მივუთ რამდენიმე მომენტზე გავამახვილებ აქცენტისთვის. ასევე ძალიან აქებს ნატოს ხელმძღვანელობას, ტრამპის, ერდოღანს, თურქეთის არმიას, მის სიძლიერეს უსვამენ ხაზს, თუმცა ისევე როგორც მაკრონის ესკორტი, ერდოღანის ესკორტიც გააჩერეს. როცა ის მიდიოდა, გაიშვ ესეც ჟესტია ხო, ერთგვარი არმია გააჩერებენ ეს დამცირება და შემდეგ შენ რა კარგი ბიჭი ხარ ეუბნებიან, როგორი ძლიერი არმია ყავს და თუ ძლიერი არმია მყავს, მაშინ ესე რატომ ეკცევი. არის აქ წინააღმდეგობა და კიდევ ის საინტერესო ამბავი, რომ პალესტინის აღიარება მიყოლებით დაიწყეს დასავლეთის რიგმა სახელმწიფოებმა, ისრაელი თითქოს რაღაცა უსიამოვნო ჩიხშია, ხო? მოქცეული და რაც ნიშნავს იმას, რომ ყველა წინაპირობაა, რომ ახლო აღმოსავლეთით ცეცხლის დიდ კერად გადაიქცეს ევროპის შუაგულის პარალელურად. დაიწყო დრონების და ავიაგამანადგურებლების მიერ ნატოს საჰაერო სივრცის დარღვევით. მოგესალმებით. პირველად ვარ თქვენთან ეთერში მას მერე რაც საერთო მოუწყებლობა დაიწყეს და მინდა მიულოცო Georgian Times Media Holdings მის ხელმძღვანელობას საუკეთესო ტელევიზია, საუკეთესო ეთერით. დიდი მადლობა. ხა რაც შეეხება ბოლოს განვითარებულ მოვლენებს ძალიან მძიმედ ვითარდება ჩვენ ხედავთ ვითარება მსოფლიოში და ამაში ჩართულია თითქმის მთელი მსოფლიო. და ეს პრაქტიკულად ჰიბრიდული ომის ნიშნებს ატარებს. არა პირდაპირ, ასე ვთქვათ, ცხელი კონფლიქტის, არამედ ცივი ომის რაღაც ჩანასახებს შეიცავს, ხო? მე ადრე ვთქვი თქვენთან ეთერში ბატონო პაატასთან და დღესაც გავიმეორებ აბსოლუტურად იგივეს და დავრჩები ბოლომდე ამაზე. და ეს მე დაფიქსირებული მაქვს 2016 წლიდან, რომ მსოფლიო უბრუნდება იმ რეალობას, რა რეალობას იყო საბჭოთა პერიოდში, ანუ მეორე მსოფლიო ომის შემდგომ რეალობას, როდესაც არსებობდა ორი პოლუსი, ორი სამხედრო, პოლიტიკური და ეკონომიკური, ასე ვთქვათ, ბლოკი დაპირისპირებული ერთმანეთთან და ფაქტიურად ისინი ამყარებდნენ მსოფლიო წესრიგს. დღეს აი ამ ახალი მსოფლიო წესრიგის, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბების პროცესის საწყის ეტაპზე ვიმყოფებით. ეს ჯერ არ გაფორმებულა, მაგრამ არც ისე შორს არის დრო, როდესაც ეს გაფორმდება, მინდა გითხრათ. და ამის ნიშნები ჩანს თუნდაც შანხაის აი ამ შეხვედრიდან, ბოლო შეხვედრიდან, ეგრეთ წოდებული შოსის ქვეყნების შეხვედრა მაქვს სამიტი მხედველობაში, სადაც ნათლად გამოჩნდა თუ რამდენად ძლიერი შეიძლება იყოს ეკონომიური ეს თანამშრომლობის ეს ფორმატი, რომელიც აისახება შემდგომ მათ ფინანსურ დაახლოებაშიც, მინდა გითხრათ, ეს ფინანსური დაახლოება უკვე ჩანს და ეს იქონიებს აბსოლუტურად ძალიან ძლიერ ზეგავლენას მსოფლიოს რესურსების გადანაწილების კუთხით და შემდგომში ამას ექნება თავისი სამხედრო კომპონენტიც, მინდა ვთქვა,
და არ არის გამორიცხული, რომ შეიკრას ახალი სამხედრო ბლოკი, რომელიც დაუპირისპირდება ნატოს და ნატოს გაუჩნდება ის მოწინააღმდეგე, რომელიც მას აღარ ყავდა და ბოლო აი ამ მას შემდეგ რაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, ხო? ბოლო 35 წლის განმავლობაში. ამიტომ და ამის ნათელი ნიშანი იყო ზუსტად ბელორუსში ჩატარებული წვრთნები, რომელიც სულ ახლახან გაიმართა და იქ ინდოეთის სამხედრო ძალების ქვედანაყოფებმაც მიიღეს მონაწილეობა, ის იყო რუსეთის და ბელორუსის ერთობლივი სამხედრო წვრთნები და ამ წვრთნებში ჩაერთო ინდოეთიც და ეს იყო, ასე ვთქვათ, პოლიტიკური დატვირთვა უფრო მეტი ჰქონდა ამას, ვიდრე სამხედრო და გასაგები იყო დასავლეთისათვის გზავნილი იყო, რომ ამერიკის შეერთებული შტატებისათვის, რომელიც ახორციელებდა ძალიან სერიოზულ ზეწოლას ინდოეთზე, იმისათვის, რომ მას არ შეეძინა ენერგომატარებლები რუსეთისაგან. მაგრამ მასზე მიიღეს ცივი შხაპი გადაასხეს ფაქტიურად ინდოელებმა და ინდოეთის და ჩინეთის მასთან ერთად ის სახელმწიფოები, ბრიქსის სახელმწიფოები გახლავთ სოფლიო ეკონომიკის თითქმის 50%, თითქმის ნახევარი, ხო? ცოტა ნაკლები, მაგრამ მოსახლეობითაც არა უჭირთ. ხო, მოსახლეობაზე არ ლაპარაკობ. ხო და საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ ის, რომ შესაძლებელი და ამაშიც აფრიკის ქვეყნებიც ჩაერთვნენ და ის ბოლო დიპლომატიური აქტივობები, რომელსაც აფრიკის ქვეყნები იჩენენ უშუალოდ რუსეთთან მიმართებაში, ჩინეთთან მიმართებაში, ხო? თუ გავიხსენებთ აი სულ რამდენიმე დღის წინ იყო ბურკინა ფასოს ერთ-ერთი ასე ვთქვათ სამხედრო დიქტატორის ვიზიტი რუსეთში და როგორი ასე ვთქვათ მიიღო, ხო, რა თქმა უნდა, ეს იყო ნათელი გზავნილები იგივე ევროკავშირის მისამართით და ეს იყო ნათელი გზავნილი იგივე ამერიკის შეერთებული შტატების მისამართით. მოდი და აბანოკოდე თუ შეიძლება უფრო დრონებზეც ვიტყვი ახლა. რა ისენია, რა გზავნილები ვთქვათ ინდოეთის მონაწილეობა იმ წვრთნებში და ეს გზავნილი ეს ნიშნავს არჩევანს უკვე. ეს ნიშნავს, რომ ამ არჩევანში ინდოეთი და იმ ქვეყნების არჩევანი, რომლებიც მონაწილეობას იღებდნენ რუსეთთან ერთად აქტიობაში. ხო, აი ამ დაპირისპირებაში, ხო, მათზეც ხო არის ახლა ეს მსოფლიო ბუნებრივი ეს ცხელი კონფლიქტები ავლენს მთელ მსოფლიოზე გავლენას და არა მარტო იმ რეგიონზე, სადაც ეს კონფლიქტები მიმდინარეობს, ხო? თუნდაც ეს ბოლო დაპირისპირებები იგივე სავაჭრო თემებთან დაკავშირებით, იგივე ტარიფებთან დაკავშირებით გაცხადებული ომი, ხო? ამაში ჩართულია მთელი მსოფლიო ფაქტია თუ არა გვაქვს ცხელი ომი, ასე ვთქვათ, გვაქვს ცხელი ომი ეკონომიკაში. და ეს ფაქტიურად ჩანს. და აქ უკვე ქვეყნები დადგნენ არჩევანის წინაშე. მათ უნდა დაიკავონ ან ერთი პოზიცია, ერთი მხარის პოზიცია, ან უნდა დაიკავონ დასავლეთის პოზიცია, ხო და მათ არჩიეს ეს. და ფაქტიურად ინდოეთის ეს ქცევაც და კონტინგენტის გაგზავნაც იყო ნათელი გზავნილი იმის დასავლეთის და შეერთებული შტატებისთვის, რომ ისინი არა მარტო გააგრძელებენ ენერგორესურსების შესყიდვას, მიუხედავად იმ დაპირებებისა, რასაც პირდება ამერიკის შეერთებული შტატების სანქცია, ხო, რა თქმა დაპირება მუქარაკი ბატონო. და ეს ნათლად გამოჩნდა იმ შეხვედრაზე, უგახსოვთ თქვენ ის კადრები, სადაც სი ძინპინი, ინდოეთის პრემიერ-მინისტრი და პუტინი ერთმანეთთან საუბრობდნენ, ხო, ეს ნათელი ხაზგასმა იყო ამის. ეს ვლინდება სამხედრო ტექნიკურ თანამშრომლობაშიც, მათ იციან რუსეთის ძალა, რომ იციან, რომ ეს არის მეომარი ხალხი, მეომარი ერია. და მთელი თავისი, ასე ვთქვათ, ეს სახელმწიფო, ვებერთელა სახელმწიფო იმპერია, რომელიც მათ შექმნეს ზუსტად აი ამ დაპყრობითი ომების შედეგად, მაგრამ ტრამპმა თქვა, რომ ერთ კვირაში შეიძლება ამ ომის დამთავრება 3 წელზე მეტია უშედეგოდ ომობსო და ტრამპის განცხადება მე ვფიქრობ არის პოპულისტური, რა თქმა უნდა, პოპულისტური მოხმარების განცხადება და ვთვლი, რომ შეიძლება არასერიოზულადაც ჟღერდეს. ტრამპმა ისიც კი უწოდა იმას, რა ქვია, რუსეთის არმიას, რომ ეს არის ვეფხვის
ქაღალდის ვეფხვია, ხო? ქაღალდის დათვი რო ეწოდებინა, კიდე მესმის ხო, ვეფხვი არ ასოცირდება საერთოდ რუსეთთან. თავისი აი ამ სოფლიო ისტორიის შეიძლება უწოდა კიდეც მურა დათვია და ქაღალდის მაგრამ არის ერთი მაგრამ, რომელიც ძალიან სერიოზულად მუშაობს, მინდა გითხრათ და ეს არის რუსეთის სამხედრო სამრეწველო კომპლექსი და ის ტვინები, რომლებიც მას ყავს, მინდა გითხრათ აი ამ დარგში. იმიტომ წლების განმავლობაში მოყოლებული მეორე მსოფლიო ომიდან, ხო, რუსეთში აი ამ მიმართულებას ექცევა ძალიან სერიოზული ყურადღება, რა თქმა უნდა და ეს განპირობებულია იმითაც, რომ საერთოდ მათ ტრადიციულად მოსდევთ, რომ იარაღი მათთვის არის აბსოლუტურად ყველაფრის გამსაზღვრელი. ისინი რუსი არ შეჭამს იმას, რა ქვია, საჭმელს, მაგრამ გააკეთებს და შექმნის იარაღს. და ამის ნათელი მაგალითია ბოლო პერიოდში ის მიღწევები, რაც მათ აქვს. ეხლა ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ ვაქებ, მე არ ვაქებ, მე უბრალოდ ფაქტების კონსტატაციას ვეწევი. ხო, მარტო ორეშნიკის გამოჩენამ აღარაფერს ვამბობ, ხო, უკვე დრონების თვითონ აწარმოებს უკვე დრონებს მიუხედავად იმისა, რომ პირველ ეტაპზე არ ქონდა ამის საშუალება რუსეთს, რომ ეწარმოებინა უპილოტო საფრენი აპარატები. ეხლა მისი ეკონომიკა აძლევს მას იმის საშუალებას, რომ მან თვითონ აწარმოოს არა მარტო დრონები, არამედ ის არაკეტო ახალი კომპლექსები, რომლებიც შიშის ზარს გვრის დღესდღეობით დასაბამს. ამის ნათელი მაგალითად და გამოცდასაც მათთვის ისეთი პირობებია დღეს შექმნილი, იმიტომ რომ ომი არის ყოველთვის ისეთი თემა, როდესაც აი შეგიძლია გამოცადო შენი უახლოესი იარაღი. დასავლეთიც გამოცდის სამწუხაროა, რომ ამ იარაღის გამოცდა ხდება სლავების ცოცხალ ადამიანებზე და თავის მონათესავე, ერთიერიანიან ფაქტიურად და საკუთარი ერის ხარჯზე ხდება ამის გამოცდა, მაგრამ რა ვქნათ, რეალობა ასეთია და რუსეთი თავის ახალ იარაღს ცდის საკმაოდ კარგად და არა მარტო ცდის, ხვეწავს და უკვე სერიაშიც უშვებს, ხო? და ზოგიერთი ექსპერტი გავიხსენო ჩვენ რამდენი მოგვისმენია ასეთი, რომ რუსეთს აქვს შანგიანი, ასე ვთქვათ, რაკეტები, საბჭოთა დროინდელი დარჩენილი და ის მალე დაეცემა, კრემლში აღმართავენ, ასე ვთქვათ, უკრაინის დროშას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? და ამას საბოლოო შედეგად რა მოიტანა? მოიტანა ერის ფაქტიური განადგურება უკრაინელი ხალხის ასე ვთქვათ, დევნილებად ქცევა და ასე შემდეგ, ხო? ძალიან მძიმე სურათია ეს, ძალიან მძიმე საყურებელი სურათია, მით უმეტეს ეს ადამიანი ჩვენ ცხოვრობდით ძალიან ახლოს, ხო, ქონდა კონტაქტები ძალიან ბევრი საბჭოთა პერიოდიდან გამომდინარე და ამიტომ ჩვენზეც მოქმედებს ეს ჩვენს ერებზეც მოქმედებს, ამას აქვს აბსოლუტური და ძალიან ძლიერი ზეგავლენა იგივე საქართველოსაც მინდა ვთქვა და ჩვენთვის არ არის სულ ერთი რა ხდება უკრაინაში. და თვითონ პრეზიდენტის განცხადებაც ბოლოს, ხო, აი ესეთი პათოსი, რომელიც მან გააკეთა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ზელენსკის განცხადებები როგორი იყო რა, ფაქტიურად გამომწვევი იყო საქართველოს მისამართი, შეურაცხმყოფელიც შეიძლება იყო ის განცხადებები, რომელსაც ის აკეთებდა ასეთი მაღალი ტრიბუნიდან, რასაც გაეროს ტრიბუნა ქვია, ხო, ძალიან საკმაოდ და კარგი პასუხი, კარგი კი არა, თავმოყარე ადამიანის, თავმოყარე ერის პასუხი იქნა გაცემული იქ. რომ ჩვენ მიუხედავად ამისა, ჩვენ არ ვთვლით, რომ უკრაინელი ხალხი მიუხედავად უკრაინის მთავრობის დამოკიდებულებისა საქართველოს მისამართით დღესდღეობით არ ვთვლით, რომ უკრაინელი ხალხი არ არის ჩვენი მეგობარი, ისინი ჩვენი მეგობრები არიან, იქნებიან და იყვნენ კიდევაც. ჩვენსაც გვახასიათებს ეს ჩვენი კულტურა მოდის ყოველს მეგობრებს უწოდები და ესა და დრონებს თუ შეიძლება, დიახ. რა შეეხება დრონებს? იმიტომ ეს ომიც მაინც საბოლოო ჯამში უკრაინის არჩევანია, დიახ. დრონები იმდენად არა, მაგრამ რუსეთმა ხაზი გაუსვა, იცით რა, მოდი ესე ვთქვათ რა, ის დრონები, რომლებიც მაგალითად რუმინეთში, პოლონეთის ტერიტორიაზე იქნა გაშვებული და ეს ფაქტიურად ამას ეძახიან რუსულ ტერმინს ვიტყვი разведка боем. კი ბატონო, მეც ასე აღვიძი, როცა ჩავწერე, კი ბატონო. ძალიან ლამაზაჭრე შემეძლო ქართულადაც მეთქვა, მაგრამ ეს მათი ფსიქოლოგიიდან გამომდინარე. ჩვენთანაც არაერთხელ გამოვხმებიათ კოდორის ხეობაში. და ეს სად ხდება ეს ფრენა? ძირითადად სასაზღვრო ზოლში, ხო? სასაზღვრო ზოლში.
და ამაზე მიდიოდა შესაბამისად თუ როგორი რეაგირება ექნებოდა იმ სახელმწიფოებს თვითონ უშუალოდ მის შეიარაღებულ ძალებს და პლუს ამას კიდევ მთლიანად მთელ ალიანსს, ხო? ჩვენ რა მივიღეთ და ვნახეთ ის რომ ესტონეთის და ასე ვთქვათ ლიეტუვას თავდაცვის მინისტრმა ჩამოაგდეთ. ხო, ჩამოაგდეთო, მათთვის ძალიან მარტივია მის თქმა, მაგრამ შეერთებულმა შტატებმა და იმ ნატოს ხელმძღვანელობამ ძალიან კარგად იციან თუ ამ ჩამოგდებას რა შეიძლება მოყვეს შემდეგ, ხო? ამას შეიძლება მოყვეს სრული ოკუპაცია მთლიანად მთელი ესე რა ქვია ეგრეთ წოდებული ბალტიის ქვეყნების და საბოლოო ჯამში იმ რეალობაში დაბრუნება რა რეალობაში 70 წლის განმავლობაში იყვნენ და მათი პოზიციები ძალიან ასე ვთქვათ აღმაშფოთებელია და რატო ეს მე მესმის მათ ფაქტიურად ეშინიათ რუსეთის, იმიტომ რომ მათ უშუალო საზღვარი აქვთ რუსეთთან, გესმით რა ჩვენც გვაქვს უშუალო საზღვარი, მაგრამ არავის არ ვეუბნები. ჩვენ გავიარეთ ფაქტიურად დანის პირზე მინდა გითხრათ რა, იმიტომ რომ არა ეს და რომ ყოფილიყო სხვა ხელისუფლება დღესდღეობით და მე მინდა მადლობა უთხრა ბატონ ირაკლი ღარიბაშვილის დროს იყო ძალიან მძიმე პერიოდი მინდა გითხრათ, როდესაც პრემიერ-მინისტრი იყო რომ არა მისია ესეთი მტკიცე პოზიცია და რომ არა გაგრძელდა მე ეს პოლიტიკაც ხო დღევანდელი ასე ვთქვათ პრემიერ-მინისტრიც აბსოლუტურად მთელი ხელმძღვანელობას ამას დგას რომ არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში ამ მონსტრთან ასე საუბარი ჩვენ აზერბაიჯანის მაგალითზე ვიკმაროთ ხო აზერბაიჯანსა და რუსეთს შორის როგორ დაიძაბა და როგორ მიჩუმატდა უცებ. კი, უცებ დაიწყო. რატომ ვიცით? რატომ? 50,000 იანი ჯარი მიაყენა ურალიდან, აი ომში მყოფმა ქვეყანამ საზღვრებს აზერბაიჯანის. ეს არ ვიცოდი, მაგრამ რეკლამის გამო მცირე ხნით უნდა შევწყვეტოთ გადაცემა. დაგვირგვინებთ მალე დაბრუნდები და განვაგრძობთ ზუსტად იმ ადგილიდან, სადაც შევწყვეტეთ. ეთერში ბრუნდებით, განვაგრძობთ ჩვენს გადაცემას, ჩვენ სტუმართან, კოტე პორჩხიძესთან ერთად. ბატონო კოტე, მე არ ვიცოდი ეს, რომ მიჩუმატდა უცებ ეს გასაგები იყო, მე დავუკავშირე ეს იმ ეკონომიკურ პრობლემებს, რაც შეექმნა აზერბაიჯანს, მაგრამ მე არ ვიცოდი, თუ აი 50,000-იანი ჯარი მიაყენაო საზღვართან და ესაზღვრება აზერბაიჯანი რუსეთს ვიდექ სადაო ტერიტორიებიც არის და ასე შემდეგ მათ შორის და არც თუ კარგი დამოკიდებულება იქ დაღესტნელებსა თუ არ ვცდები და აზერბაიჯანელებს შორის და რთული ვითარება კი ბატონო 50,000-იანი ჯარის შეეშინდა თუ კიდევ რა იყო თქვა აზერბაიჯანს უდიდესი დარტყმა რომელიც ჯერ აზერბაიჯანულ დიასპორას მიადგა რუსეთში ხო ეს აზერბაიჯანელ მილიარდელებს შეექმნათ პრობლემა რომელიც რუსეთში მოვაწეოდნენ ანუ ფაქტიურად იკლო გადარიცხება შესაბამისად და შესაბამისმა წილმა მე ნავთობის თემა რა აღარავის აღარ უნდა ეს დაბალხარისხიანი აზერბაიჯანული ნავთობი და ნაკლებად იცით ჩვენ საზოგადოებამ ის რომ ის აზერბაიჯანული ნავთობი აზერბაიჯანი რუსეთიდან ყიდულობდა ნავთობს კი როგორ არა მე სულ ვცდილობ რომ უთხრა ჩვენ საზოგადოებას და ეს ნავთობი მიდის მაინც იმიტომ ქრომის შემცველობა ძალიან ბევრი ნავთობში გესმით და ის ну თავისი ხარისხის მიხედვით არ არის ისეთი რომელიც შეიძლება იყოს ათვისებული ევროპული ქვეყნების მიერ და ზუსტად რუსეთმა შეწყვიტა ამის მიწოდება აზერბაიჯანთან და თვითონ აზერბაიჯანის პრეზიდენტის მიხვდა რომ ესკალაციის შემდგომი გაგრძელება ნიშნავს ძალიან მძიმე ვითარებას მინდა გითხრათ რა იმიტომ რომ აქეთ ცალკე ირანია რომელიც არის ფაქტიურად ყოველდღიური დარტყმის ქვეშ, იმიტომ რომ მოსადის მთელი ისა რა ქვია, შემადგენლობა, მათი არალეგალური რეზიდენტურა ზის აზერბაიჯანში და ბაქოში და ამას თუ დაემატებოდათ ეს ზანგეზურის დერეფანიც, ხო, იმიტომ იყო ირანის ესეთი გაღიზიანება. ზანგეზურის დერეფანშიც ამერიკელების გამოჩენა იზოლაცია ირანის. ხო, პრაქტიკულად ეს ამას ნიშნავდა და იზოლებული იქნებოდა ირანი რომ და გაფუჭებული იყო ეს ურთიერთობები აზერბაიჯანსა და ირანს შორისაც რა. თურქულმა ფაქტორმა ძალიან სერიოზული თემა ითამაშა და საერთოდ თურქეთი იქცა მძლავრ რეგიონალურ მოთამაშედ დღევანდელ პერიოდში რეგიონალურ მოთამაშეს რომელიც როგორ არის იცით აი დგავს ნახევარ ნაბიჯებს ხოლმე ყოველთვის და მე უკან იხევს
ეს მათ ახასიათებთ მინდა გითხრათ. იგივეც აი ნაბიჯი რომელიც გადადგეს მაგალითად აზერბაიჯანთან მიმართებაში ხო 3000 სამხედრო მოსამსახურის გადასხმა და რაღაცა და მე უცებ გაიწია და ფაქტიურად აზერბაიჯანი აღმოჩნდა პირისპირ რუსეთის წინაშე თვითონაც მიხვდნენ უკვე და ამან გააფუჭა სხვადასხვა ურთიერთობები თურქეთსა და აღარ არის ისეთი ურთიერთობა მაგრამ ისეც ვერ გააფუჭებდა რომ კრიტიკულ მომენტში თურქეთი არ დაეხმარა არ დახმარებაც ერთია მაგრამ დახმარება როგორ არის იცით აი თურქეთს მეტი საფიქრალი უკვე ახლო აქეთ ხარეს უფრო აქვს იმიტომ რომ მას სურს აბსოლუტურად აიღოს მთელი კონტროლი ხელში არაბული ნავთობის ტრანსპორტირებაზე გესმით რა შესაძლოა იმიტომ ჭირდებოდა მას სირიაში და სირიაში ამ რეჟიმის შეცვლა ზუსტად თურქეთის დამსახურებით, უდიდეს დამსახურებით და ამერიკის შეერთებული შტატების ბუნებრივი მხარდაჭერით მოხდა. და რა სჭირდებოდა? იმიტომ მათ სჭირდებოდათ სირიის პორტები. ეს არის უმოკლესი გზა არაბული ნავთობის ტრანსპორტირების, ხო ესე. და კიდევ ის რასაც შუა კორიდორის კონტროლი ქვია, იგივე საქართველოს კონტროლი და იგივე მთლიანად კეტავდა ამ ხმელთაშუა ზღვა, შავი ზღვის პერიოდს თურქეთი და თურქეთი იქცეოდა ერთ-ერთ რეალურ მოთამაშედ აი ამ რეგიონში. მაგრამ აქ წამოეწია მათ ისრაელი და ისრაელის ეს თემატიკა, ხო? ბუნებრივია და მიუხედავად იმისა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები და თურქეთი არის მოკავშირე ქვეყნები, მათ შორის არის ძალიან მძიმე პაექრობა, მინდა გითხრათ, აქ ახლო აღმოსავლეთ თურქეთი ართმობს თავის როლს და არ სურს მას, რომ ამერიკის შეერთებული შტატები იქნეს შემოსული. ზუსტად ამის გულისთვის დაჭირდა ამერიკის შეერთებულ შტატებს აი ამ კონფლიქტის ესკალაცია ისრაელის ტერიტორიაზე და ზუსტად აი ამ ისრაელის მხარდაჭერის გამო შეიქმნა და ეს ამერიკის ინტერესებში იყო და რატომ კიდევ ვიმეორებ იმიტომ რომ და რატომ უნდა ღაზისა ეს იქ მათ სურთ ადრეც მithქვამს ეს და ახლაც გავიმეორებ რომ ეს უნდა იყოს მოსუფთავებული ტერიტორია რაც საშუალებას მიცემს ამერიკის შეერთებულ შტატებს იქ განათავსოს თავისი სამხედრო კონტინენტი და მიცემს მათ საშუალებას სამხედრო კონტინენტი და მიცემს მათ საშუალებას არა მარტო აკონტროლონ ეს ქვეყნები არაბული ქვეყნები მიუხედავად მათი მოკავშირეობისა არამედ გააკონტროლონ იგივე ის გზაც რომელიც სუეცის არხს უკავშირდება ხო და ტრანსპორტირებას ასე ვთქვათ სპარსეთის ყურის ქვეყნების ნავთობის ტრანზიტისა და არა მარტო მისი არამედ იმ ტვირთების ტრანზიტისაც რომელიც მოდის ჩინეთიდან ევროპაში და ასე შემდეგ აი ეს იყო მიზანი აი ამ კონფლიქტის ესკალაციისა და ეს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ზუსტი დრო მონახეს ამისთვის რომ მიცეს კარტ ბლანში ხელში ნეტანიაჰუს რომ მას ეს განეხორციელებინა. კოორდინაცია არის ესე იგი ამერიკის აი ამ ინტერესს შორის და დასავლეთის არც თუ მცირე რაოდენობის სახელმწიფოების მიერ პალესტინის აღიარებას შორის რომ არის რა თქმა უნდა და მანამდე სულ ვიმეორებ ამას აი ნეტანიაჰუს განცხადება ანტიისლამური უნდა შევქნათ კოალიციაო იგულისხმება ანტითურქული და სომხეთთან და საქართველოსთან ერთად ეხლა შემთხვევით ხო ისეთ სიტყვას დააბრეხვა სასაცილო ერდოგანის ეს განცხადება რატომ ერდოგანი ნეტანიაჰუმ თქვა გინდაც ნეტანიაჰუ კი ბატონო მაპატეთ ნეტანიაჰუს ეს განცხადება სასაცილოა რატომ აი ანტიისლამური როგორ შეიძლება შექმნა იმ გარემოცვაში ხო სადაც ცხოვრობ შენ და გარშემო მაგრამ ამ შემთხვევაში თურქული ანტითურქული იგულისხმება ანტითურქულის და თურქეთის ეს გაფრთხილებების თქვენ არ გეგონოთ რომ ეს არის რეალურად განხორციელებადი თემატიკა იმიტომ რომ თურქეთი ნაბიჯსაც ვერ გადადგავს ისრაელის წინააღმდეგ იმიტომ რომ არსებობს სამოკავშირეო ხელშეკრულება ამერიკის შეერთებულ შტატებსა და იმას რა ქვია ისრაელს შორის და ეს ავალდებულებს ამერიკის შეერთებულ შტატებს სამხედრო დახმარებას ომის შემთხვევაში ისრაელზე თავდასხმის შემთხვევაში და ეს კარგად იცის თურქეთმა მინდა გითხრათ იმიტომ რომ თურქეთი როგორც კი ჩაერევა აქ ინწუთავი გახლეჩილია ნატო და აღარ არსებობს ნატო როგორც სახელმწიფო ანუ თურქეთი არის ნატო როგორც ასეთი სამხედრო ორგანიზაცია ანუ თურქეთი გაუნებელყოფილია თურქეთი ამით არის მოქცეული რეგიონალური და მავნებლობს აზერბაიჯანის მეშვეობით. მავნებლობს დიახ, რა თქმა უნდა. აზერბაიჯანს ასეთი შეთანხმება არ აქვს. ეს მათი პოლიტიკა, გესმით?
ეს არის თურქული, ასე ვთქვათ, პოლიტიკა, რომელსაც ისინი მისდევენ ბოლო 300-400 წლის განმავლობაში, ხო? რაც ეს თურქული ოტომანთა იმპერია იყო შექმნილი, ჰქონდათ მათ ცუდი პერიოდი, მაგრამ დღესდღეობით ის ანგარიშ გასაწევი ძალა და არ დაგვაუწყდეს ჩვენ რომ თურქეთის სახმელეთო ჯარები არის ნატოს შეერაღებული ძალების, ასე ვთქვათ, მთავარი დასაყრდენი. არა, მე მახსოვს და მე-6 თუ მე-7 ადგილზეა მსოფლიოს ძალიან სერიოზული თან მებრძოლი მინდა ვთქვა, იმიტომ რომ თურქეთის არმია უფრო მებრძოლია ვიდრე ევროპული ნებისმიერი ქვეყნის, მათ შორის საფრანგეთისაც მინდა გითხრათ რა. საფრანგეთში ფეხბურთს ვეღარ თამაშობენ ფრანგები. ხო, არა, ფრანგებს ძალიან ცუდი ვითარება აქვთ დღეს შექმნილი, ხო, და მათი ეს აღიარების, ეს რაც მოხდა, ხო, უშრების საბჭოს მუდმივი წევრის ორმა ქვეყანამ აღიარა. ეს იმას რას ნიშნავს, ხო? ფითილზე ცეცხლი მოუკიდეს კიდევ, რომ გაგრძელდეს ეს კონფლიქტი აბსოლუტურად უსასრულოდ. და რა შეჭირდებათ იმისათვის რომ მოსუფთავდეს ეს ველი და არაბული ქვეყნები ხმას ვერ იღებენ ესმით შეუძლია ისრაელს მოასუფთავოს 500 მილიონი არაბული მოსუფთავი რა დარჩა ღაზაში მითხარით დარჩა ღაზაში რამე შენობა 170 საჰაერო დარტყმა მიაყენა გუშინ მას რა ქვია ისრაელის ავიაციამ ღაზას და აი ამ სექტორის ღაზის სექტორის ქალაქებს ხო და გაასწორა მიწასთან აბსოლუტურად ხო და იქ თუ საცხოვრებელი პირობები არ შექმნა, გოლოდომორი შეიქმნა, ხო? და შიმშილი შეიქმნა. იქ ვინ გაჩერდება? ეს იზოლებული იქნება ეს მოსახლეობა და გაიხსენეთ ტრამპის განცხადებებიც. ხო, ეს ხალხი უნდა გადავიდეს ან ევროპაში, იმაში ეგვიპტეში, ან და არაბულ ქვეყნებში და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ბუნებრივია ეს არავინ არ თქვას რომ შეერთებული შტატების წინააღმდეგ წავიდნენ ესენი. უბრალოდ ჭირდებოდა მსოფლიოს დღეს ეს ამ ვითარების კიდევ უფრო მეტი ესკალაცია აღმოსავლეთში და ეს გააკეთა ზუსტად საფრანგეთმა და გააკეთა ბრიტანეთმა. და ეს პროცესები საერთო ჯამში ისე განვითარდება, რომ საბოლოო ჯამში ესენი მივლენ იქამდე, რომ ნატოს შეექმნება სერიოზული პრობლემები, როგორც ასეთ სამხედრო გაერთიანებას. და იგივე რუსეთის მოქმედებებიც სწორედ აქეთ არის მიმართული, რომ დაანახოს აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს, რომ ნატო არ არის მთლად ქმედითი ორგანიზაცია და ამერიკის შეერთებული შტატებს როგორ დისტანცია უჭირავთ შეხედეთ. ის ხოთაშორის რო შეაგულიანა ზელენსკი რო თქვენ შეგიძლიათ როგორი დისტანცია უჭირავთ? აი ნატო და გეხმარება თქვენ შეიარაღებას მოგაწვდით ნატოს შეიარაღებას და ნატოს რაც სურს ის იქნება. ზოგიერთი მასობრივი ინფორმაციის საშუალებები ხას უსვამდნენ, აი ამერიკის შეერთებულმა შტატებმა აწია თავისი ბომბდამშენები და ასე ისინი ხო არა ხო ეს მძიმე ბომბდამშენები და გადმოყავს ისინი ევროპაში და რა ამერე ამით. ესეთი ბომბდამშენები რუსეთისაც და ჩინეთისაც მუდმივად დაფრინავენ საჰაერო სივრცეში, ხო? ნებისმიერ ადგილას და ეს გადაფრენები, გადმოფრენები ახალი არაფერი არ არის. აბსოლუტურად. ანუ და იგივე ეს გაეროს პატარა ეს პრობლემატიკაზეც ვთქვათ ერთი-ორი სიტყვა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია და უკავშირდება ზუსტად ამ თემატიკას. გაერო არ არის ქმედითი ორგანიზაცია და ეს გამოჩნდა. და ჩანს ყოველდღიურად. მას არ შეუძლია ამ პრობლემებზე რეზოლუციების მიღება, ხო? ის იძულებული იყო უბრალოდ ეს აღიარების პროცესი წამოეწყო, მაგრამ ამის უკან არის სხვა დინებებიც, დიპლომატიური დინებებიც, ხო? ამიტომ გაერო დღესდღეობით არის არაქმედითი ორგანიზაცია, მკვდრაჩობილი ორგანიზაცია. მსოფლიო მიდის ორ ასეთ დაპირისპირებული ბანაკის შექმნაზე. ერთი, რომლის ცენტრიც იქნება ჩინეთი, რუსეთი, ინდოეთი, ეს სამეული, მეორე ამერიკის შეერთებული შტატები და ანგლოსაქსონური ქვეყნები. და მათ შორის ისრაელიც მათ შორის მოიაზრება, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ და ის ქვეყნები, რომელთანაც ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს სამოკავშირეო ხელშეკრულება. ანუ რაც ფაქტიურად ეს ნიშნავს, რომ სამხედრო ბლოკში არსებობს კიდევ ანგლოსაქსონური მიმართულება, კიდევ ერთი სამხედრო ჩამოთავისთან აქვს, ისრაელთან აქვს. ავსტრალიასთან აქვს, იორდანიასთან აქვს, ხო? და სამხრეთ იმასა კორეასთან აქვს. ანუ
ყოველთვის იყო ხოლმე და ერთ პატარა იმას გავიხსენებ, ქართული პოლიტიკიდან გამომდინარე, რომ საქართველოს არ გამოგჩეს ისე, ხო? ყოველთვის ვამბობდი მე და ყოველთვის უსვამდი ხაზს. ნებისმიერი ხელისუფლება, რომელიც კი არსებობდა 30 წლის განმავლობაში და რომელიც დღეს იძახიან, რომ შეერთებული შტატები რატომ ჩვენ სტრატეგიული მოკავშირეობის ხელშეკრულება ქონდა და მის იქით არ წავედით არსად და რაღაც, ხო? არც ერთმა ხელისუფლებამ შეერთებულ შტატებს უბრალოდ აი ეს მოდი ტესტი დავარქვათ ამას, ხო? არ მიმართა სამოკავშირეო ხელშეკრულება, ანუ ისეთი ფორმის ხელშეკრულების გაფორმებისაკენ, თუ მათ სურდათ ჩვენთან მეგობრობა 55 წლის განმავლობაში, ხო? ბარეგან მარილიც მოაყარეზევიდან და აი დაახლოებით ისეთი სტატუსი მოგვეცი, თუ ჩვენთვის და არა შენი გეოსტრატეგიული ინტერესებისთვის ხარ, ხო? როგორიც აქვს ისრაელს. ანუ ქოლგა ჩვენ ვიცოდით რომ ნატოში ვერასოდეს ვერ შევიდოდით, იმიტომ რომ ბებერი ევროპა ყოველთვის დაბლოკავდა საქართველოს ნატოში და მათ შორის უკრაინასაც ნატოში არ გიგონოთ ის განცხადებები დღეს რომ ისა რა ქვია და საბოლოო ჯამში ხომ მივიდნენ იქამდე რომ ნატოზე ფაქტიურად უარ სათქმი და ნეიტრალიტეტზე მიდის საუბარი უკრაინის დღეს, ხო? რატომ? მიემართათ არც ერთი მიხეილ სააკაშვილი, ხო? 9 წელიწადი იყო ხელისუფლებაში. სტრატეგიული მოკავშირეობის აფარატინა ქაღალდი რო შექმნეს. არა, რატომ? ამის იქით არ აყენებდნენ საკითხს იმისათვის, რომ საქართველოს მიეღო მოკავშირის სტატუსი. რატომ არ შვებოდნენ ამას? იმიტომ არ შვებოდნენ, რომ იქ ნათლად გამოჩნდებოდა უკვე. ნამდვილად იყო შეერთებული შტატების ინტერესები საქართველოში თუ არა. ჭირდებოდა საქართველოს შეერთებულ შტატებს ნამდვილად თავისი ინტერესებისთვის და საქართველოს ასე ვთქვათ უშიშროების უზრუნველყოფისათვის თუ არა. მაგრამ ბატონო, ამას აქ მეორე მხარედ ჩემი აზრით, ეხლა ჩვენ არ პოვებთ შთაბეჭდილებას ისრაელის ტიპის სახელმწიფოსი, რომელიც მზად არის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესებისთვის ვისაც ინტრული გარემოდან რაც ისრაელში ამდენად ეს მომენტიც არის და შეიძლება ამიტომაც არ იყო ეს ხელშეკრულება. ჩვენ არ ვართ ის ხალხი, რომელიც ზადვარცხოებისთვის ამ მიმართულებით რატო არ წავიდნენ? იმიტომ რომ მათ შორის ბევრი იყო ისეთი ადამიანები, ვინც პირდაპირ რუსეთზე მუშაობდა. სააკაშვილის ხელისუფლებაში, ვინც რუსეთზე მუშაობდა და მე სპეცსამსახურებში მუშაობის პერიოდიდან ცანკა სახელებით და გვარებით ვიცი. სახელებით და გვარებით. თორე შეიძლება და მიგვეღოს უსაფრთხოების ქოლგა ამერიკის შეერთებული შტატებისგან. თუ იქნებოდა რეალური განზრახვა და რეალურად თუ მივდიოდით დასავლეთის მიმართულებით, ხო? ყოველ შემთხვევაში იმას მაინც გავარკვევდით, რა იყო შეერთებული შტატების ნამდვილი ინტერესი საქართველოში დღეს. ეს ჩვენ ვერ გავარკვევთ და დღემდე არ ვიცით, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ 35 წლის განმავლობაში შეერთებულმა შტატებმა თავისი 6 მილიარდი დოლარი ჩადო სააკაშვილის ჯიბეში. დახმარება. და არა სამთავრობო სექტორში და არა ეკონომიკაში საქართველოში. ერთი წარმოება მანახეთ 35 წლის განმავლობაში ერთი იყო ფონტერა დაიწყეს იქ საგარეჯოში ნავთობის პატარა ისიც აი ეს თელასი მახსენდება რომელიც შემდეგ გაყიდეს იგივე 1000 გადაყიდული გადმოყიდულია და ისევ და ისევ რუსების ხელშია, ხო? და რატო არ იღებდა შეერთებული შტატები ხმას მაშინ 2008 წლის ომის შემდეგ, როდესაც სააკაშვილმა ხრამი 1, ხრამი 2, ხრამი 3 მთელი ენერგეტიკული ობიექტები გადააბარა რუსეთს. რატომ არ იღებდა ხმას მე თავს? ხო, აი საინტერესოა, მე არა მაქვს ამაზე. მე დაახლოებით კი ვხვდები, მაგრამ ეხლა ამის 100%-იანი დასტური არა მაქვს. აი რატომ ისმის ეს შეკითხვა, ხო? თუ ჩვენი მოკავშირე იყო, რატომ არ უთხრა სააკაშვილს, რომ რას აკეთებ? თუმცა და უთხრა, არ გაყიდო ცენტრას ჩვენი გასადენი. ხო, გასადენი კი არა, აგერ ჩვენზე გამავალი, ანდრეი რაპაპორტისარი იყო ჩემო ბატონო ჟინვალ ხესი ჩააბარა. იქ ენგურხესი იმას რა ქვია, იმას რა გვარია, ჩუბაის თუ. მას გადასცა, ხო? გარდა მაგისა მთელი ბიზნესმენების პლიადა იყო შემოსული მაგ პერიოდში 2009 წლის შემდეგ და როარავთ ყველაზე იმას გეტყვით ფოთის ტერმინალი ხო იცით? კი როგორ არის? დავით იაკობაშვილის ხელში როგორ გადავიდა კეზერაშვილის პაროლობიდან ეს ყველაფერი ხო? 59%-ს როგორ მოხდა
დავით იაკობა რუსებს ხელში და შემდეგ როგორ აღმოჩნდა ეს იგორ შეჩინის ხელში პუტინთან დაახლოებული ასე ვთქვათ ბიზნესმენის ხელში რომლის შვილსაც მედალი ჩამოკიდა პუტინმა ქვეყნის წინაშე დამსახურებისათვის. ძალიან ბევრი კითხვა არსებობს. ძალიან ბევრი ინფორმაციები არსებობს, რომელზედაც პასუხი გაეცემა ალბათ, მოვა დადრგება ამის დრო და ნათლად გამოჩნდება, თუ რა ხელისუფლება იყო ეს. თუმცა მთავარი არის რომ მე გვიან არ იყოს და როგორ შეიძლება ის ჩვენზე აისახოს ბატონო კოტე ან ჯერ ის ვთქვათ რა შედეგს ელის აი ამ დრონების შეფრენა გამოფრენი და ავიაგამანადგურებლებით ნატო საჰაერო სივრცის დარღვევით ეს ერთგვარი გაფრთხილებაც არის იცით იმიტომ რომ მე თავში ვახსენე თუ რაღაც დავიწყებ ომს ჩვენი გადაცემის თავში ვთქვი კი ბატონო რუსეთი ამაზე ნებისმიერ შემთხვევაში თუ მაგალითად შორი მოქმედების რადიუსის იარაღი მიწდება რუსეთის ტერიტორიას და მიაყენებს მას დარტყმას რუსეთი ამ შემთხვევაში და ეს განცხადება მოდ გაკეთებული აქვს მინდა გითხრათ დაარტყავს იმ ადგილს სადაც ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული ეს იქნება გერმანიის ტერიტორიაზე ეს იქნება საფრანგეთის ტერიტორიაზე ამერიკას არ მგონია და შეეხოს ამერიკა არც მიიღებს ამაში მონაწილეობას მათი პოზიციიდან გამომდინარე მინდა გითხრათ რა იმიტომ ეს პასუხი იქნება და ამის ნათელი მაგალითი იყო სულ რამოდენიმე დღის უკან ხო ფრანგული ლეგიონის ოდესაში მათი ასე ვთქვათ სამეთაურო ჯგუფის განადგურება კინჯალის რაკეტით რაც დიდი სკანდალი გამოიწვია და ასე ვთქვათ დიდი შეშფოთება გამოიწვია მათ ტერმინს ვიხმარ ბატონი მაკრონის მხრიდან და საფრანგეთის მხრიდან იმიტომ რომ მათი ლეგიონის ოფიცრები ის ვინც ოპერატიული მართვას ანხორციელებდა იმისი რა ქვია უკრაინის შეერაღებული ძალების იქნა განადგურებული სრულად ერთი დარტყმით ძიმეა ეს ყველაფერი სასაუბროდ, მაგრამ რეალისტები უნდა ვიყო და რეალურად უნდა შევაფასოთ სიტუაცია. როდესაც ამხელა ქვეყანაა ეს, ხო? მე ნაომარი ვარ. აფხაზეთში საკუთარი სისხლი მაქვს დაყრილი, მაგრამ იდიოტი არა ვარ იმისათვის რომ დავიწყო ომი და შემდეგ თელიერი მივიღო იმ ომში მონაწილეობა რომ თელიერი დაიღუპოს შემდეგ. ან რა პოტენციალი გვაქვს ახლა მე სხვათა შორის მიკვირს ხოლმე 37000-იანი არმიით? რისი გაკეთება გინდა? ტექნიკური ბაზა, დამხმარე, გვერდში მდგომი ვინ ყავს? ნათელი მაგალითი უკრაინის, ხო? მარტო შეიარაღების მიწოდება და მეტი არაფერი. და შეიარაღების მიწოდებით რამდენი ხალი გასტანს საქართველოს რესურსი რუსეთთან ომში მითხარით. ხო გაწყდება აბსოლუტურად მთელი ერი. ამაზეა საუბარი. ამაზე უნდა დაფიქრდეს ის ოპოზიციის ტიპები ვინც არიან. და ხელისუფლება რომ ამაზე ფიქრობს, იმიტომაც მიიღო ესეთი გადაწყვეტილება, იმიტომ რეალურად შეაფასეს სიტუაცია. მე რუსეთი მომწონს თუ არ მომწონს, ეს სხვა თემაა. და უფლება მაქვს რომ არ მომწონდეს. იმიტომ რომ მე ომობდა ჩემს წინააღმდეგ და ბოლო-ბოლო დაჭრილი ვარ იმაში, რა ქვია, ამ რუსული ტყვიით, დასროლით აფხაზეთში. და ჩემნაირ ბევრია მინდა გითხრათ, სამხედროები, ყოფილი სამხედროები. ამაზეა საუბარი. ბატონო კოტე, ჩვენზე როგორ შეიძლება აისახოს ეს ახლო აღმოსავლეთშიც ეგრეთ წოდებული გაწმენდის ოპერაციის დაწყება ჩვენ ვარ დიდი ახლო აღმოსავლეთის ნაწილი. იმიტომაც კითხეთ, დიახ. იმიტომ რომ ეს პროცესები, ამ პროცესებში თუ ჩაერთვება თურქეთი, ძალაუნებურად ჩაითრევს საქართველოსაც. და თურქეთი რა თქმა უნდა არ ჩაერთვება ისრაელის მხარეს. ხო, არ ჩაერთვება ისრაელის მხარეს. ეს კიდევ ძალიან თუ მე ვფიქრობ, ეხლა არის ისეთი პერიოდი, როდესაც აცდიან ისრაელს რომ გაწმინდოს ეს ყველაფერი. ანუ ხაზას გაწმენდაზეა საუბარი, იმიტომ რომ ეს არის სტრატეგიულად უმნიშვნელოვანესი ადგილი ისრაელისათვის და პირველ რიგში შეერთებული შტატებისათვის. ანუ პალესტინის აღიარება შეიძლება გადაიფაროს, შემდეგ ისრაელს აბარა ექნა უნდა გაეწმინდა ღაზა. მე მარტივად ვიტყვი, ეს სქემა თამაშდება? რა თქმა უნდა, კი ბატონო. გეთანხმებით. დაახლოებით ესეა. იმიტომ რომ ვთქვით ჩვენ უკვე მაქსიმალური კონტროლის საშუალება იქნება. აი ეს ერაყი, სადაც ამერიკის შეერთებული შტატები წარმოდგენილი არიან, იორდანია, საუდის არაბეთი, ისრაელი და ღაზას სექტორი. როგორი რკალია, ხო ხედავთ რა?
ამიტომ ეს ბუნებრივია არაბული ნავთობის ტრანსპორტირების ეს არის მშვენიერი საშუალება სახმელეთო გზით მატერიალური ტექნიკური საშუალებების მისაწოდებლად ერაყში. გესმით? ხმელე სახმელეთო ეს სატანკო შენაერთების სახმელეთო შენაერთების გადასროლის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ან ლოჯისტიკასთან დაკავშირებული თემატიკაა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ფართო თემებია და ამაზე საუბარი მე ვფიქრობ ძალიან შორს აგვიყვანდა. და აქ როგორ ესადაგება მაინც ვთქვათ ორიოდე სიტყვა დიდი თურანის იდეა 6 სახელმწიფო 5 სახელმწიფო და ერთი ხალხი. თურქულენოვანი. კი, თურქეთის ჩათვლით 6. აი ეს როგორ შეთავსება ერთმანეთს და ეს არ შექმნის წინააღმდეგობას იგივე ანგლოსაქსებსა და თურქეთში. ვერა, იმიტომ რომ ყაზახეთში ძალიან ძლიერი გავლენა აქვს. მიუხედავად იმის შინეთს. ხო და ბუნებრივია ეს ძალიან შემაკავებელი ფაქტორი მინდა გითხრა და ყაზახეთს დღეს ყავს საკმაოდ მძლავრი. ძალიან სერიოზული ფიგურა, მინდა გითხრათ, ძალიან გავლენიანი ფიგურა და უჭკვიანესი ფიგურა, მინდა გითხრათ, რომელმაც ფაქტიურად აყვავების გზაზე დააყენა ყაზახეთის რესპუბლიკა დღესდღეობით და ის ითვლება M-შოსის წევრი ქვეყნებისში ერთ-ერთ მძლავრ სახელმწიფოდ, ეკონომიკურად ძლიერ სახელმწიფოდ, მინდა გითხრათ. მომავალში დიდ როლს ითამაშებს. ჩვენ თურქეთი ჩათრეული სხვა აი თურქეთი რომ ჩაერევა ამაში ამის ალბათობა როგორია? თქვენი აზრით? ნაკლებად თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ თურქეთიც ესწრებოდა შეხვედრას და თურქეთსაც დიდი სურვილი, თურქეთი ხა უყურებს რას? უყურებს სიტუაციას, რომ სარგებელს საიდანაც მიიღებს იმ ხარეცავა. იმ ხარეს გადაიხრება. თუ და ის ბრიქსის ქვეყნები შესაბამისად ჩამოყალიბდნენ და ისინი შემოიტანენ თავიანთ ვალუტას და მე ვფიქრობ ამ შემთხვევაში პუტინი ივაჭრებს, იმიტომ რომ ბრიქსის გაჩენა ნიშნავს დოლარის განადგურებას და დოლარის განადგურება ნიშნავს ამერიკის შეერთებული შტატების განადგურებას. და ამერიკის შეერთებულ შტატებს და რუსეთს დღეს ერთმანეთი ჭირდებათ, მინდა გითხრათ. ეს ორივეს ინტერესებში შედის იმისათვის რომ ერთობლივად მართონ მსოფლიო და დააწესონ ახალი მსოფლიო წესრიგი. აი ეს არის ყველაფერი, მეტი არაფერი არ არის აქ რთული. და ჩინეთის ამოგდება უნდა ორივე? არა, ჩინეთს თავისი როლი ექნება აქ. ის ლოკალიზებული იქნება თავის ასე ვთქვათ ინდოჩინეთის კვადრატში. ეს თემა და ეს ჩინელებმაც კარგად იციან. და ამ შემთხვევაში ჩვენი პოზიცია ის რაღაცა ბალაღზე ქვემოთ და წყალზე ჩუმად. ჩვენი პოზიცია დაახლოებით გამონათქვამია. სწორია, ხო, ერთადერთი მართებულია. ხო, მე ხოდი ძალიან მიკვირს ხოლმე რომ ამბობენ ჩვენ და რა იზოლაციისკენ საქართველოს იქ არ დაპატიჟეს და ალიევს და ფაშინიას არა სხვა რამეს ალიევს და ფაში როგორ შეხვდნენ მე როგორ დაამცირა ერთს ალბანეთი უწოდა სომხეთს და გასაგებია ეს ყველა აბერბაიჯანი და კამბოჯა გასაგებია დიახ ხო და ის უცნაურია ხა ასეთ გაშარჟებას ისევ ჯობია შენთვის იყო და არავინ არ გაგწევდეს ყურადღებას ბადაკოტე ძალიან დიდი მადლობა ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი დრო ამოიწურა ჩვენი მე მაქვს კიდევ შევხვდებით ერთმანეთს ჩვენ რეკლამის გამო მცირე ხნით გემშვიდობებით დაგველოდეთ დაგიბრუნდებით მეორე სტუმართან ერთად